ერთიანი ძიების შემდეგ სასჯელ აღსრულების სამინისტრომ დაადგინა, რომ ვანო მერაბიშვილის საკანში ჩაწერილი ვიდეოფირი თურმე ავტომატურ რეჟიმში 24 საათში იშლება. ეს მაშინ, როდესაც რამდენიმე კვირით ადრე მინისტრის უბარი ამტკიცებდა, რომ ვიდეოფირები 10 დღის განმავლობაში ინახება. Დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე პრემიერმა ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ მერაბიშვილის ბრალდებას პასუხი უკვე გაეცა, კითხვები აღარ არსებობს, ხოლო მთავარი ოპოზიციური ძალის გენერალური მდივანი ზიზნა იჯდება ციხეში. Მიუხედავად იმისა, რა სიტყვის პრემიერი, ფაქტია, რომ კითხვები არსებობს და ამ კითხვებზე პასუხებს ითხოვენ როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო დამკვირვებლები. Ამ თემაზე გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებ. ცოტა ხნის წინ მთავრობის ხდომაზე ირაკლი ღარიბაშვილმა საკუთარი გუნდის წევრებს შენიშვნა მისცა და საკანონმდებლო საქმიანობისას მეტი კოორდინაციისკენ მოუწოდა. Მოგვიანებით გაირკვა, რომ კანონ პროექტი, რომელმაც პრემიერის გულისხმობა დაიმსახურა, პრემიერის ხელმოწერითაა შესული პარლამენტში. ჩვენთვის უცნობია, გაითვალისწინა თუ არა პრემიერის მოწოდება დეპუტატმა ტყემალაძემ, როდესაც გამოგვიცხადა, რომ რაკი ვერ ცვლიან კონსტიტუციას და პარლამენტს ვერ აბრუნებენ თბილისში, ძველი პარლამენტის შენობა გამოაცხადონ ქუთაისად. Არც ის ვიცით, ავცდებოდით თუ არა სულელურ ინიციატივებს ხელისუფლება, რომ უფრო კოორდინირებულად მოქმედებდეს. Ამ საკითხზე გადაცემის მეორე ნაწილში ვიმსჯელებ. Რამდენად გამართლებულია ელექტორალური თვალსაზრისით ბოდიშის მოხდა პოლიტიკოსის მიერ? Რა დაღიქვამენ პოლიტიკოსის ბოდიში ჩვენი თანამოქალაქეები, სისუსტეთ თუ ძალის გამოვლინებად? Ამ კითხვით მიმართა სალომე ბარკერმა მოქალაქეებს. ხალხის ხმას გადაცემის მესამე ნაწილში მოვისმენთ.